ჩამოვედით ბორჯომში. აბა რას ფიქრობთ? როგორი მუხტია ბორჯომში? მუხტი ისეთი მაღალი არის აწეული შეკვეცილის და რაჭის მერე რომ მუხტს არ ვაგდებთ პირიქით უფრო და უფრო მაღლა ვწევთ. ანუ მე მიყვარს შენ რა კითხვაც არ უნდა დასვა ანი რო ესე დგას ხომე ჩვენ ვარ ძალიან ბედნიები დღეს ვიმყოფებით ამჯერად სამწე ჯავახეთში მასწავლებელო და თენგო არა ერთი წამი თენგოს თავარი ფრაზა თავარი კაცობაა რა თქმა უნდა შენი გადაღებული არის ყოველთვის რაღაცა განსხვავებული მართლა იმსახურებ ამის თქმას და დღეს შემოგთავაზებ რამე განსხვავებულს რა თქმა უნდა იქნება პირველ რიგში მინდა ვთქვა რომ ჩვენ ყველანი ვინც ვართ ოპერატორები, გოგუები, ყველა სამსახურება არის რომ ეს ვიდეოები გამოდის კარგი რა. ანუ დილით გეხვეწები, მოყევი 20 კაცი რომ გელოდებოდით და მანქანის საბარგულზე ისწორებდი მაკიაჟს. ქალი უნდა გამოიყურებოდეს კარგად. შეხედე ეს ცისფერი ტუში როგორ მიხდება? ერთი ტუში წავისვი, აქ ჰაილაითერი, აქ გლიტერი და გამოვედი. რა შვებით ეუს რა ხდება? ლოკოკინებს ვიღებ. მოვაშორეთ ეს კაცი. გავაფუჭეთ საჭმელი ამასობაში. თათარბერაგშიც უსხვა გემო აქვს ბაქმას, თათარბერაგშიც უსხვა გემო და ბაქმას უშვებით და ვუშვებით. რა გამოგსულია უროს ჩვენ რა. არის ტრადიციული კერძი გადაკეთებული იტალიურ სტილში. ო, რა საინტერესოა. ანუ შიგნი არის ტენილი ყველი და წითელი პამიდურის ჩირი. ხუმწყდი. ცომის გაშლის პროცესია, ამას დავკეცავთ ახლა და ჩაუდებთ ყველს. გვიან აჩერებ, მალევე უნდა გააჩერო. მეგობრებო, კაპი არის გემოფესტის სულის ჩამდგმენი. და მაინტერესებს შენი შეფასება. კიდევ რა სიახლეებს გვპირდები? გემოფესტმა ბორჯომში ძალიან კარგად ჩაიარა. რაც თავარია, ჩვენი მონაწილეები არიან ძალიან კმაყოფილები. რაც შეეხება სიახლეებს შემოგთავაზებთ უკვე მომავალი წლისთვის. დავაანონსებთ ჩვენ სოციალურ გვერდებზე. ძალიან ბევრ რეგიონს გემოფესტმა მისცა საშუალება რომ თავისი თავი წარმოეჩინა. შენ რომელი გემოფესტი მოგეწონა ყველაზე მეტად? მე როგორც გურული კაცი მიკერძოებული ვიქნები და რა თქმა უნდა ყველა საოცრად კარგი იყო, მაგრამ გურია ჩემთვის არის პირველი და განსაკუთრებულად მიყვარს. მაგარი იყო გურია ნამდვილად. რაჭაში უამრავი ხალხი იყო და საოცარი კერძები გავსინჯერა. გემოფესტის მთავარი იდეა ეგ არის რომ ხალხს ეს ძველი ტრადიციული კერძები განახლებული ვერსიით შესთავაზოს. კი ბატონო, ზუსტად ეგაა ეს იდეა. არის თქვენი დამსახურება. ყველა მონაწილის დამსახურება არის ეს და შეფების სუპერ ხალხი. გემოფესტმა ქართულ გასტრონომიაში უდიდესი წვლილი შეიტანა. მე და ჩემმა კოლეგა შეფებმა შევქმნით ახალი გემოები, რომელიც დაფუძნებულია ძველ